გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობს. სირიის ოპოზიცია სამხედრო დახმარებას ითხოვს ეროვნული საბჭოს ლიდერის საზღვარგარეთის ქვეყნებს მეამბოხეების შეერაღების კენ მოუწოდებს არაბულ სახელმწიფოებს კი თავისუფალი არმიის მხარდაჭერას თხოვს. ბაშარ ასადი პოზიციებს ართმობს. სირიის სამთავრობო ძალები უკვე ერთი კვირა ალეპოს უტევენ. საბრძოლო მოქმედებებში მძიმე არტილერია და ავიაციაა ჩართული. შეერაღებული დაპირისპირება დასახლებულ პუნქტებშიც მიმდინარეობს. ოფიციალური მონაცემებით სირიაში 16 თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას 19000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. რუსეთი ბაშარ ასადისთვის თავშესაფრის მიცემას არ აპირებს. ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა. ლავროვის განცხადებით ისინი, ვინც საერთაშორისო საზოგადოებას ამაში არწმუნებენ, არაკეთილ სინდისიერი მიზნით მოქმედებენ. პირველმა დიპლომატმა ასადის რეჟიმთან რუსეთის მეგობრობაც უარყო. ლავროვის განცხადებით ასადს ახლო მეგობრები ევროპაში ჰყავს და არა მოსკოვში. ტაჯიკეთის ოპოზიციის ყოფილ 4 საველე მეთაურზე ძებნა გამოცხადდა. პროკურატურა მათ წინააღმდეგ საქმე აღძრა. ოთხივე ძებნილს განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენაში ედება ბრალი. საქმე ეხება ბოლო 12 წლის განმავლობაში ბანდიტიზმს, თამბაქოს კონტრაბანდას, გადასახადების დამალვას და სახელისუფლებო ორგანოებთან შეერაღებულ დაპირისპირებას. ძებნილთა შორისაა ტოლიმბეკ აიმბეკოვის, რომელიც გასულ კვირას უშიშროების მაღალჩინოსის მკვლელობის ორგანიზებაში ეჭვმიტანილი. მკვლელობაში ეჭვმიტანილთა დასაკავებლად ტაჯიკეთის მთავრობამ მთიან რეგიონებში ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია წამოიწყო. მასშტაბური ხანძარი ციმბირში უკვე 2 თვეა კრასნიოიარსკის, ნოვოსიბირსკის, ირკუცკის, ალტაისა და ტომსკის რეგიონებში ტყეში ხანძარს ვერაქრობენ. დამწვარია 15000 ჰექტარი ფართობის ტყის მასივი. საფრთხე დასახლებულ პუნქტებს არ ემუქრება, თუმცა ქალაქები კვალმშია გახვეული. ადგილობრივი მოსახლეობა სუნთქვის პრობლემებს უჩივის ცუდი ხილვადობის გამო ტომსკის აეროპორტი დაიხურა. ცეცხლი რეკორდულმა სიცხემ გამოიწვია. ციმბირში ბოლო 150 წლის განმავლობაში ყველაზე ცხელი ზაფხულია. სტიქის ზონაში განვითარებას საგანგებო სიტუაციების მინისტრი ადგილს გაიცნო. უკვე 70-ე დღეა, რაც ციმბირში ხანძარს უშედეგოდ ებრძვიან. ტყის მასივები იწვის კრასნიოიარსკის, ნოვოსიბირსკის, ირკუცკის, კემეროვოს, ალტაისა და ტომსკის ოლქებში. ცეცხლის ლოკალიზება უამინდობის გამო ვერ ხერხდება. მეხანძრეებს სამაშველო ბრიგადებიც ეხმარებიან. მობილიზებულია ავიაციაც. ჩვენი პროგნოზით მოსალოდნელია სიტუაციის გაუარესება იმისთვის, რომ ცეცხლის დასახლებულ პუნქტებზე გავრცელება არ მოხდეს, სამაშველო ჯგუფებს ვამატებთ. მოსახლეობას ამ ეტაპზე საფრთხე არ ემუქრება, თუმცა სხვადასხვა რაიონში ადგილობრივი მცხოვრებლები კვამლის გამო სუნთქვის პრობლემებს უჩივიან. ამ ხრივ განსაკუთრებით მძიმე სიტუაციაა ტომსკში, სადაც ცუდი ხილვადობის გამო აეროპორტიც კი დაიხურა. სტიქიის ზონაში ვითარება საგანგებო სიტუაციების მინისტრი ადგილზე გაეცნო. მან ალმოდებული ტყის მასივებით ვერტფრენიდან დაათვალიერა და სტიქიასთან საბრძოლველად გეგმა შეიმუშავა. ამ ინდი გაუმჯობესდა, ჩვენ ამით სარგებლობ და სახანძრო სამუშაოებში მცირე ზომის ვერტფრენებით ჩავრთეთ. ძიმი ავიაცია კი ამ ინდზე არ არის დამოკიდებული და დღეღამის განმავლობაში მუშაობს წეში ცეცხლის ჩასაქრობად, დასახლებებისა და კრიტიკულად მნიშვნელოვანი ეკონომიკური ობიექტების დასაცავად. წეში ცეცხლი რეკორდულმა სიცხემ გამოიწვია. ციმბირში ბოლო 150 წლის განმავლობაში ყველაზე ცხელი ზაფხულია. რუმინეთში პრეზიდენტ ტრაიან ბასესკუს იმპიჩმენტის შესახებ რეფერენდუმი ტარდება. საარჩევნო უბნები დილიდან გაიხსნა. რუმინეთის პარლამენტმა ბასესკუს უფლებამოსილება შეუჩერა, რამაც ამერიკა და ევროკავშირის შეშფოთება გამოიწვია. იმპიჩმენტი მემარცხენე ცენტრისტთა კოალიციის ინიციატივა. მემარჯვენე ცენტრისტთა პარტიის წევრი ბასესკუ ძალაუფლების ბორტად გამოყენებაში დაადანაშაულეს. მათი აზრით ბასესკუ ხელს უშლიდა სხვადასხვა სააგენტოების მუშაობას და იგი მკაცრ ეკონომიკურ პოლიტიკას ახორციელებს. თავად ბასესკუ აცხადებს, რომ იგი გადატრიალების მსხვერპლია. მისი პარტია მოსახლეობას რეფერენდუმის ბოიკოტირებისკენ მოუწოდებს. მიტრომნი ვიზიტით ისრაელში იმყოფება. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატი შეხვედრას ისრაელის პრეზიდენტ შიმონ პერესა და პრემიერ ბენიამინ ნეთანიაჰუსთან გამართავს. რომნი პალესტინის პრემიერსაც შეხვდება. რომნი პირობა დადო, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მას ისრაელთან უფრო მჭიდრო კავშირი ექნება. რომნის ისრაელში ვიზიტი ებრაელთა წმინდა დღესასწაულს ემთხვევა. ვლადიმერ პუტინმა სოჭის საზაფხულო რეზიდენციაში იაპონიის საგარეო საქმეთა მინისტრი მიიღო. მხარებმა ძირითადად სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაზე ისაუბრეს. ტოკიოდან სტუმარმა რუსეთის პრეზიდენტს აკიტას პრეფექტურის გუბერნატორისგან საჩუქრად აკიტა ინუს ლეკვი ჩაუყვანა. იაპონელმა მაღალჩინოსანმა ამ ფორმით რუსეთს 2011 წლის სტიქიური უბედურების დროს გაწეული დახმარებისთვის მადლობა გადაუხადა. уже вне рамок официального вашего визита. თქვენი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებს გარეთ მსურს მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და აკიტას პრეფექტურის გუბერნატორს ასეთი ლამაზი საჩუქრისთვის. ლეკვი უკვე მოსკოვშია, როგორც მითხრეს, გუბერნატორს კატები უფრო უყვარს. ხოვთ გადასცეთ, რომ საპასუხოდ დიდ ციმბირულ კატას გაუგზავნი.
უგანდაში სასიკვდილო ვირუს ებოლას უკვე 14 ადამიანი ემსხვერპლა ჯანდაცვის სამინისტრო მას უცნაური ვირუსი უწოდა. ვირუსი დაინფიცირების 20-მდე შემთხვევა დაფიქსირდა ვირუსთან საბრძოლველად მობილიზებულია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია და დაავადების კონტროლის ცენტრები. ებოლა ინფექციური დაავადებაა, ექიმები მოსახლეობას მოუწოდებენ დაინფიცირებულებთან კონტაქტს მოერიდონ.